მოვედით, ესე იგი დღეს მივხვდეთ ჩვენს ფინანსურ მდგომარეობას ბანკების კუთხით, მივხვდეთ ჩვენს ოთხკუთხედ მეკობრებს, მივხვდეთ ჩვენს მანქანებს. ინტენსიური ორ შაბათს. და ძალიან მიხარია, რომ ამ დღეს სოციალურ პროექტებსაც მიმოვიხილავთ. ქალთა ფონდი საქართველოში, ასოციაცია არტისტერიუმთან და ევროპის სახლთან თანამშრომლობით ახორციელებს პროექტს უსახლკარო მარტოხელა დედების მხარდასაჭერად, რომელსაც ჰქვია მისი სახლი და ქეთირატიანი გვეტყვის ყველა დეტალს ამ პროექტის შესახებ. მარტოხელა უსახლკარო დედების მხარდასაჭერი ღონისძიება პარასკევს ევროპის სახლში გამართება. მისი სახლი ასე ქვია პროექტს, რომელსაც ქალთა ფონდი ახორციელებს. ჩვენთან ერთად იმყოფება თამარ თარხანმოურავი, რომელიც არის ქალთა ფონდის წარმომადგენელი და რომელიც უფრო დეტალურად გვეტყვის, რა იგეგმება გამოფენაზე, რა იქნება წარმოდგენილი და რა სახით მოხდება ამ ადამიანების მხარდაჭერა. გამარჯობათ. ქალთა ფონდი საქართველოში ასოციაცია არტისტერიუმთან და ევროპის სახლთან თანამშრომლობით ახორციელებს პროექტს მისი სახლი, როგორც თქვენ თქვით. გამოფენილი იქნება დეკორატიული გამოყენებით ხელოვნების ნიმუშები და ინტერიერის დიზაინი. ეს იქნება გამოფენა გაყიდვა, რომელიც მოეწყობა, აეწყობა, ასე ვთქვათ, გამოფენა ოთახის ფორმით, სადაც ყველა ნივთი გაიყიდება და მყიდველი საკუთარი სახლისთვის, თავისთვის შეძენილი ნივთის საფასურით შეძლებს დაეხმაროს იმ ადამიანებს, ვისაც საკუთარი ოთახი არ გააჩნიათ. როგორ შეირჩა ადამიანები, რომლებიც მიიღებენ აი ამ დახმარებას, დედები? ვინ არიან, რამდენი ქალბატონია წარმოდგენილი და რამდენ ადამიანს დაეხმარა? ახლავე მოგახსენებთ. ამ ადამიანების შესახებ ჩვენ გავიგეთ არასამთავრობო ორგანიზაცია EMC-ის დახმარებით, რომელიც დოკუმენტურ ფილმს ამზადებს. იქ მცხოვრებ ადამიანებზე ეს ფილმი ჯერ დასრულებული არ არის და ქალთა ფონდის თანადაფინანსებით მზადდება. მათი მეშვეობით გავიგეთ ამ ადამიანების შესახებ, შემდგომ მივედით, გავიცანით მათთან რაღაცა ინდივიდუალური მუშაობის და შეხვედრებით მოხერხთა, რომ გამოგვეკვეთა რამდენიმე ადამიანი. ისინი არიან მარტოხელა დედები, 7 მარტოხელა დედა და გვინდა, რომ შეგროვებული თანხით ხელი შევუწყოთ მათ პროფესიულ მომზადებას და დასაქმების ხელშეწყობას. ძალიან დიდი მადლობა. ასევე ჩვენთან ერთად იმყოფება მაგდა გურული, რომელიც არის კურატორი გამოფენის. ქალბატონ მაგდა, პირველ რიგში გვითხარით, რამდენი ადამიანის, ასე ვთქვათ, ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი და რა ნამუშევრებზეა საუბარი? Ну, როგორც там нам თქვა, ეს არის გამოყენებითი და დეკორატიული ხელოვნება და ინტერიერის დიზაინი, ასევე გვაქერთი ფოტოგრაფია. მონაწილეობას გამოფენაში მონაწილეობას იღებს 45-მდე ავტორი და მე ეხა მინდა ვისარგებლოს შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათ, იმიტომ რომ ეს არის ქველმოქმედება, გაყიდული თანხა, როგორც უკვე ვთქვით, მიდის იმ ადამიანებთან, ვისაც ეს პროექტი ეხმარება და დღეს საქართველოში იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ხელოვნებაში მუშაობენ, იმათვისაც არ არის ასე ადვილი თქვათ, შეწირონ თავისი ნამუშევარი, აი ესე ვისასყიდლოთ, აი რაიმე პროექტს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მათი მხრიდან ძალიან ისეთი კეთილშობილი ნაბიჯი იყო. Ну, ჩვენ ყავს გუგა კოტეტიშვილი, ყავს ლია ბაგრატიონი, ნატოერის თავი. ძალიან განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა, თქვათ, ოლივ დიზაინს და დიზაინ ბიურო გეს. ასევე კიდევ არის იქ სხვა, თქვათ, ის უფრო ბიზნესთან ახლო სტრუქტურები და ამათ მათ შემოგწირეს. ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან კაი მაგალითი უნდა იყოს ასევე ბიზნეს სტრუქტურებისთვის, რომლებიც, თქვათ, შეიძლება ნაკლებ აქტიური არიან აი საქველმოქმედო აქციებში და მაყურებელი, რომელიც, თქვათ, გამოფენას ნახულობს, აი 45-მდე ავტორის ნამუშევარს იხილავს. ეხა ყველას ვერ ჩამოთვლე, გუგა ვახსენელია, ვახსენე, მაგრამ ვერ ჩამოთვლე 45-ზე, თან ვიმე რომ გამომჩეს, ცოტა უხერხული იქნება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოფენაა და ძალიან, თქვათ, ჩვენ შევეცადეთ, რომ, თქვათ, აი ესეთი ნამუშევრები, რომელიც, თქვათ, არ არის თანამედროვე ხელოვნება, ესეთი პირდაპირი გაგებით გამოგვეფინა უფრო აი თანამედროვე ხელოვნების მეთოდები და ამ ხრივაც მე მგონი უფრო საინტერესო იქნება ეს ორი მომენტი ერთმანეთთან. ფასი თუ არის განსაზღვრული, რა არის ნამუშევარი, რა არის? იცით რა არის, ჩვენ საერთოდ ვეკითხებით ავტორს, რომ რა ღირს ესა თუ ის ნამუშევარი. Ну, ნაწილი მათგანი ამბობს გარკვეულ ფასს და ნაწილი ამბობს, რომ დაადეთ რა ფასიც გსურთ. Ну, იმათვის ეს აბსოლუტურად უანგარო სიტუაცია და ამიტომ ჩვენ გამოვდივართ იქედან, რომ ხა ჩვენი საზოგადოება არ არის ხა ის ძალიან მდიდარი, თუმცა ჩვენ მე რამდენთან ვიცი, აი ესეთი პოტენციური მყიდველი მოვა უფრო იქ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ფასები, როგორც იაფი, ასევე ძვირი, ანუ ყველასთვის იქნება რაღაცნაირად აი ეს საშუალება, რომ იცით რა, ამ შემთხვევაში აი ნივთის ყიდვა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ქველმოქმედება და იდეაში ეს ძვირი უნდა იყოს, იმიტომ რომ თქვა თუ დასავლეთში არსებობს ქველმოქმედო აქციები, სადაც 1 მაისური შეიძლება
მიდის $500, არა იმიტომ რომ ის მაისური ღირს $500, არამედ იმიტომ რომ ეს მიდის ქველმოქმედებაში, მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოში ქველმოქმედება ასეთ დონეზე არ არის ჯერ განვითარებული, ხო? ჩვენ ვთქვით რომ ეს იყოს უფრო აი რაღაცნაირად ადვილი იყოს ამ ნივთების შესყიდვა, იმიტომ რომ ჩვენი პირველი მიზანი რომ დავეხმაროთ იმ ქალებს, ისევე როგორც მონაწილე მხატვრების. ძალიან დიდი მადლობა. მე კი შეგახსენებთ, რომ გამოფენა გაყიდვა ევროპის სახლში პარასკევს გაიხსნება და 20 ივლისამდე გასტანს. დიდი მადლობა ქეთის და ძალიან კარგი, რომ მარტოხელა უსახლკარო, ასე ვთქვათ, დედების მხარდასაჭერად რაღაცა აქცია იმართება. ასევე დაგეგმილია კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ეხება უსინათლო ახალგაზრდებისთვის, ასე ვთქვათ, ლიტერატურის მიწოდებას. ამ პროექტში ასევე გაერთიანებულია სმენა დაქვეითებული ბავშვების ინტეგრაცია საზოგადოებაში. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ეს პროექტი, მოგვიყვება ნიატყეშელაშვილი. მოგესალმებით. ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის რამდენიმე პროექტს ახორციელებს. სწორედ ამ პროექტებზე მინდა დღეს გესაუბროთ. ერთ-ერთი ასეთი პროექტია, ჩვენ შეგვიძლია, სწორედ ამ პროექტის ერთ-ერთი წარმომადგენელია მურმა პატარია, ჩვენთან ერთად იმყოფება ამ წუთას და სწორედ ამ პროექტზე გაგვესაუბრება ის დღეს. მოგესალმებით ბატონო მურმა. რა პროექტია ეს და რას გულისხმობს? ჩვენ შეგვიძლია. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ინტეგრაცია, ახალგაზრდების ინტეგრაცია სამქალაქო საზოგადოებაში, სწორედ რო ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის პრიორიტეტია. ჩვენ ამ მიმართულებით 2013 და 2014 წლის პარგლებში არაერთი პროექტი დავაფინანსეთ, რაც აშკარად გამოხატავს იმას, რომ ეს ჩვენი უშუალო პრიორიტეტია. რაც შეეხება უშუალოდ ამ პროექტთან დაკავშირებით, ეს პროექტი ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ თბილისის 203 საჯარო სკოლაში სწავლობს 170 სმენა დაქვეითებული ბავშვი. ეს ბავშვები საჭიროებენ, რა თქმა უნდა, საზოგადოებაში ინტეგრაცია სხვადასხვა მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდთან ერთად, რომელსაც ეწოდება ახალგაზრდები ხელოვნებისათვის, ერთად, ასე ვთქვათ, შექმნით პროექტი ჩვენ შეგვიძლია, რაც მიზნად ისახავს იმას, რომ ამ ახალგაზრდებისთვის, მენა დაქვეითებული ბავშვებისთვის შეიქმნას ქორეოგრაფიული ანსამბლი და შემდგომ, ასე ვთქვათ, აი ამ კუთხით, ხელოვნების კუთხით, კულტურის კუთხით წარმოვაჩინოთ ეს ახალგაზრდები. რა თქმა უნდა, შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. გამომდინარე აქედან, ამ ბავშვებმა ძალიან კარგად მოახერხეს თავიანთი თავის ინტეგრაცია, შეიკერა კოსტუმები. ძალიან უმრავლესი ამ ბავშვებისგან არის ჩართული პროცესში, შეიკერა კოსტუმები ამ ბავშვებისთვის. ესენი მიიღებენ მონაწილეობას სხვადასხვა ღონისძიებებში, როგორიცაა მაგალითად სტუდენტური დღები, უკვე მიიღეს მონაწილეობა არდგენში, რომელიც ძალიან მალე იგეგმება. არდგენშიც აქტიურად იქნებიან ჩართული. ჩადიან ქუთაისში, სადაც ასევე სმენა დაქვეითებული ბავშვებთან ერთად სხვადასხვა კონცერტებს გამართავენ. სხვა შორის მუსიკალური აპარატურაც იქნა შეძენილი სპეციალური ამ ახალგაზრდებისათვის და აქედან გამომდინარე, ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმ კუთხით, რომ ძალიან სწორი მესიჯი გაუსვათ საზოგადოებაში, რომ ეს ადამიანები საჭიროებენ სრულ ინტეგრაციას და შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს. რაცაც რომ არ არსებობს, კიდევ ერთ პროექტზე მინდა გესაუბროთ. ეს არის ლიტერატურა უსინათლო ბავშვებისთვის და სწორედ ირაკლი ჟორჟელიანი გესაუბრება ამ თემაზე. მოგესალმებით. მოგესალმებით. როგორც მურმანმა აღნიშნა, ჩვენი მთავარი მოტივაცია არის სოლიდარული საზოგადოების შექმნა, რომ მაქსიმალურად მოხდეს ზრუნველმოკლებული და შესაძლებლობის შესაძლებლობები ადამიანების სოციალიზაცია საზოგადოებაში. მათ შორის თქვენს უკან ფონზე არის ერთ-ერთი პროექტი, სმენა დაქვეითებული ბავშვების, რომელიც აღმოსავლეთ და დასავლეთ პარტნიორობის ინსტიტუტის მხარდაჭერით მოხდა და ამ ეტაპზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ბრაილიშიპი დაბეჭდილ ლიტერატურაზე, რომელიც განსაკუთრებით მოთხოვნადი იყო. ეს არის საეკლესიო ტიპის ლიტერატურა, ვინაიდან ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ იმ ლიტერატურაზე, რომელზეც ზოგადად ეს უსინათლოები მოითხოვდნენ ჩვენგან. შემოიტანეს საგრანდო კონკურსში საპროექტო წინადადება და ამ საპროექტო წინადადების ფარგლებში დაფინანსდა პროექტი. ერთ-ერთი არის მართლმადიდებელი კატეხიზმო, შეუძლიათ იხილოს ჩვენმა მაყურებელმა, ასევე ქრისტიანული ცხოვრების წესი, რომელიც უსინათლოებისთვის განსაკუთრებით სასულიერო ლიტერატურაა. და ეს ერთი მხრივ ხელშეუწყობს უსინათლოების სოციალიზაციას, მეორე მხრივ საეკლესიო ღვთისმსახურებაში ჩართვას, ვინაიდან ჩვენ თვლით, რომ არც ერთი ადამიანი საზოგადოებისთვის დასაკარგი არ არის და აქვე ის აღინიშნოს, რომ ახალგაზრდული საქმეთა დეპარტამენტი, რომელსაც ხელმძღვანელობს ბატონი ნუგზარ კანდელაკი, აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებითაც და მათაც დააფინანსეს უსინათლოებზე პროექტი. ჩვენ მომავალშიც ვაპირებთ მხარდაჭერას და ვფიქრობთ, რომ უსინათლო ადამიანები არ ჩამოუვარდებიან ჩვეულებრივ ადამიანებს, ისინი საზოგადოების ქრისეული წევრები არიან და მომავალშიც ეს ბრაილის შიფტის წიგნებით აუცილებლად დაიბეჭდება. რამდენი ბავშვი სარგებლობს ამ? დაახლოებით ამ საგრანდო კონკურსში დაიბეჭდა 600
ერთი ციგნი, რომელიც 3 თვის განმავლობაში იბეჭდება და გასულ წელსაც ანალოგიურად 600 სულ რაღაც 1000 წიგს გადაცდა და ეს ხელმისაწვდომია როგორც ბიბლიოთეკებში, ასევე ზოგადად ინდივიდუალურად უსინათლოდ აიღეს სახში და ეცნობიან საეკლესიო ლიტერატურას და ისევე როგორც ლოცვას. წარმატებებს გისურვებთ ყველა პროექტის განვითარებაში. როგორც ხედავთ, ეს მხოლოდ ცირედია იმ პროექტების, რასაც ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის თავაზობთ ამ ადამიანებს და ყველა ერთად ამტკიცებს, რა თქმა უნდა, იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობები მართლაც რომ არ არსებობს. გიერთდებით. მტკიცებაში არ ვარ. გიერთდებით. ასეც და გვიხარია, რომ აქტიურობა არის ამ ფანგზეც, ასე ვთქვი. ეხლა რა ვინაიდან და რადგანაც უნდა დავამთავროთ, მე მინდა ერთი რაღაცა თქვა, ჩვენი დღევანდელი გადაცემის ბოლოს, ესე იგი, დავამთავროთ მსოფლიო ჩემპიონატი. შეძახილები დოჩლანდ, მესი, არგენტინა, ბრაზილი, ბრაზილს, ნუ დამთავრდა უკვე ყველაფერი. ძალიან მომგოვით უცხო ქვეყნის გუნდებს და ეხლა მოვიდა დრო უკვე, რომ ჩვენი ფეხბურთის ყოველი დავამტკიცოთ უკვე ქართულ გუნდებთან მიმართებაში. 16-ში თამაშობს საცხერის ჩიხურა თურქეთის ბურსასპორტთან. წინასწარი და დაზუსტებული მონაცემებით 3000 თურქი ჩამოდის მხარდასაჭერად თავისი გუნდის. აქ რაც მე შეგეთქვი ბილეთს ვერ იშოვი თუ რა, არ დადის ხალხი თბილისში ფეხბურთზე და საქართველოში. აქედან გამომდინარე ჩვენი თხოვნა, ჩვენი თხოვნა იქნება დაუდგეთ ხარში ჩვენს გუნდს და დავამტკიცოთ. სირცხილია რა, ელემენტარულად თავი მოგვეჭრება, რომ სტადიონზე იყოს ხოლმე ჩვენი ჩამოსული სტუმარი გულშემატკივარ, რომელსაც რა თქმა უნდა ჩვენ ღირსეულად დავხვდებით. ჩემი თხოვნა იქნება მოკლედ გავითვალისწინოთ და მივიდეთ სტადიონზე. გასაგებია რომ ხედავს არის თამაში 16-ში. მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ხვალდა საღაცებს აპირებენ, ასე ვთქვათ, და მივიდეთ რა მოკლედ, იმიტომ რომ მართლა თავი მოგვეჭრება ძალიან, მე მაგალითად ძალიან შემწყვეტა. კარგი, ხო, ჩვენ თავს არ მოვიჭრით, ხვალ ისევ თქვენთან ერთად ვიქნებით. იგივე და სამეცნიერო თემებით. ხვალ